გამარჯობა. ეს არის ნიტეკორის განათება ფანარი, მოდელი არის ტინი 2, თინი ქვია მოკლედ. მოყვება მხოლოდ ესეთი ინსტრუქცია, ყველაფერი წერია რა თქმა უნდა და ინსტრუქცია ბევრად დიდია ვიდრე ეს პროდუქტი და ამ პროდუქტს მოყვება ესეთი ბრელოკი. კარაბინი, პატარა კარაბინი. ეს მოდელი არის სულ რაღაც, როგორ გითხრათ, 5 სანტიმეტრიც კი არ არის, 100 სმ კოლოფის სიგრძეც კი არ არის და იწონის 18 თუ 19 გრამს. ანუ 20 გრამიც კი არ არის და არც 100 სმ კოლოფის ხელა. ესეთი პატარა, კომპაქტურია, თუმცა ძალიან მუშა მოდელია, პატარა და მუშა ხო გაგიგიათ, ზუსტად ეგეთია. ნახეთ ახლა ეს რას აკეთებს. თვითონ კორპუსი არის პოლიმერის, ანუ მეტალი არ არის. თუმცა არც პლასმასი არ არის, ძალიან მყარი პოლიმერია. ესეთი OLED ეკრანი აქვს, Type-C-ზე იტენება, აქედან ქვედა ნაწილი. კარგად რო გაჩვენოთ, ესეთია. ესე, თუმცა Type-C არ მოყვება, არ ვიცი, შეიძლება 5-ში არ არის, მაგრამ სავარაუდოდ დიდი ალბათობა არის, რომ არ მოყვებოდეს. ამ მოდელს აქვს განათების 5 რეჟიმი და დაბლოკვის 2 რეჟიმი ასევე. ნახეთ ახლა, აქ რო დააკვირდეთ ეკრანს თვითონ, ქვედა ნაწილი არის დაბლოკვის, კარგად გამოჩნდება ეკრანზე ახლა, ესე. ერთხელ რო დავაწვევით, დავინახავთ რა ეტაპზე არის დაბლოკვის, ეს არის მეორე. თუ დიდხანს დავაწვევით, ამ შემთხვევაში ბლოკი მოიხსნება, ესე და ჩაირთვება ესეთი განათება, განათების სიმძლავრესაც ლუმენების სახით გვიჩვენებს. და ამ შემთხვევაში ეს მაქსიმალური 4 რეჟიმი აქვს, ჩვეულებრივ ესე, იცვლება და აქ გამოჩნდება კიდევაც, ნახეთ. 1, 15, 65 და 200 ლუმენი, თუმცა ესე თუ დიდხანს დავაწვევით, ამ შემთხვევაში 500 ლუმენზეავა, 500 ლუმენი არის ამ მოდელის მაქსიმალური სიმძლავრე. ამ შემთხვევაში თინის შეუძლია რომ გაძლოს სულ რაღაც 15 წუთი, თუმცა 500 ლუმენის შემთხვევაში ის გაანათებს 99 მეტრი მანძილზე, მინიმალური ეს არის 1 ლუმენი, პირველი რაც არის, ესეთი, ეს პატარა არის 1 ლუმენი, ამ შემთხვევაში მას შეუძლია 60 საათი გაძლოს და ამ შემთხვევაში გაგინათებს 6 მეტრს მხოლოდ. ეს მოდელი არის IP54 სტანდარტის წყალგამძლე მოდელი და ასევე დარტყმა-გამძლეც იქნება 1 მეტრის სიმაღლიდან. კიდევ ამ მოდელზე არის შესაძლებელი რომ ისიცოდეთ, დაბლოკვის მეორე რეჟიმი როგორ არის, თუ დიდხანს დავაწვევით, გათიშვას. ესე ჩაირთვება პირველი. როცა ეს ბოქლომი გამოჩნდება, ესე იგივენაირად მოხსნით. თუ ისევ დიდხანს დავაწვევით, 1 ხელს არ აუშვებთ, ამ შემთხვევაში გადავა მეორე რეჟიმზე, ანუ ამ შემთხვევაში უკვე სრულად არის დაბლოკელი. რას აკეთებს ახლა ეს დაბლოკვა, მაგალითად, როცა 1-ზეა. ერთ წამით ჯერ მოვხსნეთ. ესე. როცა 1-ზე დავაყენებთ დაბლოკვას, ამ შემთხვევაში მაქსიმალურ 500 ლუმენს გაანათებს ზედა ღილაკით. ზედა ღილაკს თუ დავაწვევით, მაქსიმალურს გაანათებს. ეს იმ შემთხვევაში, თუ ერთ დაბლოკვაზე იქნება დაყენებული. თუ მას დავაყენებთ უკვე 2-ზე, ნახეთ, მეორეზე გადავიყვანოთ, ანუ ხელს არ უშვებთ. ჯერ ხსნით, ახლა დავბლოკავთ. ესე, ამ შემთხვევაში არც ერთი ღილაკი აღარ მოახდენს რეაგირებას. სულ ეს არის ამ მოდელზე. თუ რამე კითხვა გექნებათ, აუცილებლად გითხარით. მადლობა.